ცოტა მიუბაძაო ესე ვთქვათ ბჭყალებში კრიტიკულ მედიის წარმომადგენლებს და ესე და ქალბატონოთია როდის გადადგება გარიბაშვილი ქალბატონოთია როდის გადადგება ვა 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 აი აი ეს არის ჟურნალისტიკა დღეს სანახეროდ საქართველოში და ეს მაესტროს მიკროფონიც მინდა რომ გადავწი საჩუქრად, იმიტომ რომ გავიგე რომ დავუწყე შეგროვება მიკროფონების ეს და აი მე პირველი ვარ, ვისაც რომელიც მთელი გული და სულით გადმოგცემ მიკროფონს. ქალბატონო თია.